პირველად გაჩნდა ამ კვირაში ეს გამოთქვა მათ ასე ვთქვათ wording-ში, რომ ასეთ ევროპაში არაფერი გვესაქმება. მე დამსვე საბერძნულო შეიძლება ერთ დღეს გვითხრან კიდეც, რომ საერთოდ არ გვინდა. ხო შეეძლო ეს კობახიძეს არ ეთქვა, რა საჭირო იყო. ესე იგი, რაღაცა ტიპის ისეთი დავალება, რაღაცა ტიპის ისეთი ვალდებულება, რომელზეც უბრალოდ სხვა გზა არ აქვს და უნდა გააკეთო. და ამათ უნდათ რომ აი ფეხმოუცვლელად იყვნენ ესენი, არ ვიცი, 10 წლეულების განმავლობაში, სანამ ბიზინა იცოცხლებს მინიმუმ, პატარა თითი რო წამოწმდებათ, ევროპაში მიდიან იმის სამკურნალოდ და თავიანთი ოჯახის წევრები იქ მიყავთ. რატო ნეტა? საჯარო სკოლები ავიღოთ. რომელიმე ქართული ოცნების რომელიც წარმომადგენელს დეპუტატს დაყავს შვილი საჯარო სკოლაში. თავისუფალ მედიაზე ევროკავშირი ზღუდავს. თავისუფალი მედია კი არა, ან ქარდებს გადახედ, ან იმედი რას დაიმსგავსა. აი რაღაცა ტროლ პეიჯებად არიან ქცეული. 2024-ის 28 ნოემბერს რო თქვა კობახიძემ ეს რომ ვაპაუზებო, მთელი თბილისი ქუჩაში გამოვიდა და დღეს ფაქტობრივად გვეუბნებიან რომ მორჩა ევროკავშირი, ასეთი ევროკავშირი არ გვინდა და ხალხს რეაქცია აღარ აქვს. ანუ ამას მიაღწიეს ქართველი პატიოსანი და წესიერი სახელმწიფოებრივად მოაზროვნე მოქალაქის დაჩმორების ეს არის რა კამპანია ეს რომ აი აზრი არ აქვს რომ გაგიჩნდეს ეგ განცდა რა. ანუ ყველა ადამიანი საკუთარ სინდისთან თუ იქნებით მართალი, მე ისეთი ქვეყანა გვექნება, როგორც კოლექტიური სინდისი აღმოგვაშდება ადამიანს. მოგესალმებით, მე ვარ ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი და ეთერშია გადაცემა პოლიტქალაქი. ფაქტობრივად დღეარ გავა, რომ ხელისუფლება ევროკავშირის თავს არ დაესხას. საქართველოს ხელისუფლება ყოველდღიურ რეჟიმში ზრდის დაწოლას და თავდასხმებს ბრიუსელის მისამართით. ხელისუფლების მაღალი რანგის ჩინები, ისეთები როგორებიც არიან პარლამენტის თავმჯდომარე, პრემიერ-მინისტრი გამოდიან და ყოველდღე ლანძღავენ ევროკავშირს, ლანძღავენ ბრიუსელს და ფაქტობრივად ბრიუსელს აცხადებენ საქართველოს მთავარ მტრად. სახელმწიფო პროპაგანდა, სახელმწიფო მედიები ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობენ ევროკავშირის გასაშალებლად და ეს პროპაგანდა არ წყდება. ბოლოს პირდაპირ გვითხრეს, რომ ასეთ ევროკავშირში საქართველოს არაფერი ესაქმებაო. რა უნდა დაუპირისპიროს საზოგადოებამ ასეთ პროპაგანდას? ამ თემაზე ვისაუბრებთ დღეს გადაცემაში და ჩვენი სტუმარი იქნება ჩემი კოლეგა, ჟურნალისტი, ბლოგერი და აქტივისტი თორნიკე რაზმაძე. მოგესალმებით თორნიკე. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მინდა ვისაუბროთ იმ შექმნილ ვითარებაზე, რომელიც გვაქვს ქვეყანაში ამ მომენტისთვის რა. რა ეტაპზე ვართ, სადა ვართ, რა გამოწვევები გვაქვს და როგორ შეიძლება ამ გამოწვევების გადალახვა შენი აზრით, იმიტომ რომ მარტივ სიტუაციაში ნამდვილად არა ვართ. ხო, ქვეყანა თითქოს არის სადღაც გაჭედილი, ხელისუფლება თავის მიმართულებით სულ უფრო მეტად შორდება, როგორც ხედავთ ჩვენ დასავლურ, ასე ვთქვათ, ინტერესს ევროკავშირიდან პირდაპირ გვეუბნებიან უკვე რომ ასე ევროკავშირში ვერ შეხვალთ. გერმანიის ელჩმა გუშინაც ეს გაიმეორა, როგორც ერთ-ერთი ქვეყნის ევროკავშირის წევრი ერთ-ერთი ქვეყნის ელჩმა და ხელისუფლებაც უკვე აღარ ლაპარაკობს იმის შესახებ, რომ რაღაც ჩვენი პრიორიტეტი არის გახსოვს. ხო, ხა ბოლო არჩევნებზე მათი სლოგანი იყო ღირსებით ევროპისკენ და დღეს უკვე ლაპარაკობენ, რომ ეს ევროპა არის უღირსი, ასეთ ევროპაში რა გვესაქმება, პირველად გაჩნდა ამ კვირაში ეს გამოთქვა მათ ასე ვთქვათ wording-ში, რომ ასეთ ევროპაში არაფერი გვესაქმება. მე დამსვე საბერძნულო შეიძლება ერთ დღეს გვითხრან კიდეც, რომ საერთოდ არ გვინდა. ამას ერთადერთი შეიძლება იმის გამო ასეთ მოაშორონ და ევროპაში ხო, ევროპაში საერთოდ არ გვინდა და ევროკავშირში საერთოდ არ გვინდა, უბრალოდ ამას ერთადერთი იმის გამო, რომ კონსტიტუციაში წერია და მე შეიძლება კონსტიტუციის დარღვევაში ჩაითვალოთ, მაგრამ ფაქტობრივად ამაზე მეტი რაღა უნდა თქვა, ხო, როგორ ნათლად გვითხრან, რომ ისინი ევროკავშირისკენ წასვლას გაწევრიანებას არ აპირებენ. სანამ იქნება ხელისუფლებაში, ალბათ ჩვენ ევროკავშირში ვერ შევალთ. არ ვიცი შენ მეთანხმები თუ არა. კი, გეთანხმები ცალსახად და მე რო უჩდება ხოლმე ზოგს კითხვა, რომ აი ეს რუსეთი რატო ჩაიხვიეთ და რუსული ხელისუფლება რატო ჩაიხვიეთ და ეს ჩახვევა კი არ არის. ეს არის რიტორიკა, რომელიც ზოგჯერ მაკვირვებს კიდევაც რა. აი ზოგჯერ ვფიქრობ, რომ ბიჭო თუ არ უნდა წასვლა, აი თქმის გარეშეც ხო შეიძლება გააკეთონ. შეიძლება იძახონ, რომ კი ძალიან გვინდა კაცო, ძალიან მოგწონს ყველაფერი, მაგრამ აი ისინი არ შეასრულონ ის ასე ვთქვათ, ის რეფორმები არ გაატარონ, რაც ამისთვის საჭიროა. ასეც იქცეოდნენ პრინციპში თავიდან, მაგრამ როგორც ჩანს, ბევრი რაღაცები შეიცვალა უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ და ეს არის ყველაზე ლოგიკური აზრი და არგუმენტი იმასთან დაკავშირებით, რატო არის ეს რუსულ ინტერესებთან კავშირში.
ეგ კი არა, პერიოდი გვახსოვს, კაცო, იმედზე ისეთი სიუჟეტები გადიოდა, ეხლა რო აზიარებენ ხოლმე, მეც ხომ აქ თავის დროზე ნანახი, მაგრამ ეხლა ნახვის შემდეგ კიდე სხვანაირად მიკვირს, რომ როგორ ევროკავშირი და ის სახალხო ზეიმი რომ მოაწყვეს ასოცირების ხელშეკრულება რო გაგვიფორმდა, ხო გვახსოვს ეს ყველაფერი, მაგრამ შემდეგ როგორ ასოცირების ხელშეკრულება კი არა, იმის რა ვიზო მიმოსვლა და ევროსაბჭოს თავმჯდომარეობა მოგვიწია ანბანის მიხედვით და ანბანის, მაგაზე გამართეს დიდი ზეიმი. ხო, რა, აი ჩვენ რო გავხდითო თავმჯდომარეობა და ანბანის მიხედვით მოგის. ხო და ანუ საბოლოო ჯამში როგორ ჩანს არის ძალიან მკვეთრი დირექტივები საიდანღაც და ხშირ შემთხვევაში ეს რატო ვეძახი მე ამას არგუმენტს რა იმიტომ რომ სხვანაირად უბრალოდ არ ჯდება. როდესაც იცი შენ რომ აი კობახიძემ რას თქვა მაშინ რასაც მოყვა ეს აქციები ხო 28 ნოემბერს როცა იცი რომ შენ ეს დაგაზიანებს როგორც მინიმუმ ელექტორალურად და ამას მაინც აკეთებ ხო ანუ ესე იგი რაღაც სხვა არის ხო მიზეზი ხო შეეძლო ეს კობახიძეს არ ეთქვა რა საჭირო იყო ესე იგი რაღაცა ტიპის ისეთი დავალება რაღაცა ტიპის ისეთი ვალდებულება რომელზეც უბრალოდ სხვა გზა არ აქვს და უნდა გააკეთო რიტორიკის დონეზე მაინც რიტორიკის დონეზეც ანუ რამდენიმე ვარიანტი არის თქვათ ამათ საქციელის ახსნის ხო ერთი ის რაც ბოლო დროს ასევე ღიად თქვეს რომ ევროკავშირის ჩვენ ვჭირდებით ბრიუსელს ამასაც ძალიან ისე ატრიალებენ უკვე პროპაგანდას პროპაგანდისტული ტელევიზიები და თვითონ ჩალო პაპუაშვილი ხომ თავარი ის არის ამ მიმართულებით ასე ვთქვათ სპიკერი რომ ევროკავშირს და ბრიუსელს ჩვენ ვჭირდებით მხოლოდ რუსეთის გასახიზიანებლად რაღაც სავა ხურდა ვართ დიდი მოთამაშეების ხელში და შესაბამისად ევროკავშირი ჩვენ იმიტომ გვეპატიჟება თავისკენ რომ რუსეთი გაამწარონ, რუსეთი გააღიზიანონ და ჩვენ არავის თავი არ უნდა გამოვაყენებინოთ. ერთი ეს პირდაპირ თქვეს. მეორე ვერსია არის ის, რაზეც ჩვენ საუბრობდი, რომ ამ ადამიანებს უბრალოდ რუსეთისგან აქვს ასეთი დავალება, ანუ თვითონ კი არ გადაწყვიტეს, რუსეთი ავალებს ასე და რასაც ავალებენ იმას აკეთებენ, ანუ პირდაპირ მიბმული არიან. მესამე ვერსია არის ის, რომ ეს ამ ხელისუფლებამ იცის რომ იმ რეფორმებს თუ გაატარებს, რასაც თქვა. კი, მაგაზე ვაპირებდი გადასვლას. რასაც თხოვს ევროკავშირი მოუწევს დამოუკიდებელი სასამართლო ისე და მე ხელისუფლებას ვეღარ შეინარჩუნებს. არ ვიცი ამ სამიდან რომელს ეთანხმები შენ. შეიძლება კომბინირებულიც იყოს და ცოტა ყველაფერი იყოს მიზეზი. მე განსაკუთრებით მაგაზე მინდოდა გადასვლა რომ ანუ იდეაში რას ითხოვს ეს ევროკავშირი და დასავლეთი ხო? ესენი რომ მოიგონებენ ხოლმე იქ ფორმალურად რომ ჩაწერენ რომ რაღაცა ეგ არის ჩვეულებრივი ეტიკეტი რომ იქ ასე არის მიღებული და იმასაც ჩაგიწერენ ხო რომ აი ვთქვათ უმცირესობების უფლებები უნდა იყოს პატივცემული, მაგრამ იქ ძირეული არის აბსოლუტურად სხვა რაღაცა. აბსოლუტურად სხვა რამე. აქ არის სახელმწიფო ინსტიტუტების დამოუკიდებლობა იმ დონეზე, რაც დემოკრატიულ ქვეყანაში დამოუკიდებლობა უნდა ქონდეს სასამართლოსაც, იგივე პროკურატურასაც და ასე შემდეგ და რომ უნდა იყოს სიტყვის თავისუფლება დაცული და ამათ ესენი თუ დაიცვეს მართლა, ეგ არის რა პრობლემა რა. ამათ ესენი თუ დაიცვეს და ესე ყველაფერი იდეალურად გააკეთეს, მაშინ ჩვენთან ხელისუფლებები შეიცვლება. ხელისუფლება შეიცვლება კი არა, ხელისუფლებები შეიცვლება ხოლმე. ამათ ეს არ უნდათ. ამათ ურჩევნიათ, ანუ მართლა ეხა რაღაცა იმას ხო არ ვამბობ, რაც აი ვიღაცა შეიძლება შემეკამათოს. ქართული ოცნების მხარდამჭერებმაც ხო იციან რომ ესეა. ამათ უნდათ რომ აი ფეხ მოუცვლელად იყვნენ ესენი, არ ვიცი, 10 წლების განმავლობაში, სანამ ბიზინა იცოცხლებს მინიმუმ, მაინც ღმერთმა დიდხანს აცოცხლოს, მე ხა სიკვდილს არ უსურვებ ადამიანს. ხელისუფლებიდან წასვლას უსურვებ, მაგრამ ხო და ანუ ამ უნდათ რომ იყო ეს რაღაცა სამემკვიდრეოდ მე რაღა ეს პატარა ივანიშვილის გამოიყვანა და არ ვიცი რას გეგმავენ და რას აპირებენ, მაგრამ ეს არის რა ძირითადი мотиваცია რომ ჩვენ თუ არ ვიქენით ხელისუფლებაში რა თქინდა ეგეთი ევროპული სიკეთე და ასე შემდეგ ჩვენ რა გვინდა მოდი ასე ვთქვათ ჩვენ რატო უნდა გავითვალისწინოთ რაღაცები ესეც მეგონი კიდე ერთხელ ასახსნელია რა ეს ზაღლიყებს არ გაჩერდა არაუშავს ანუ რა გვინდა ევროკა იმ დღეს გადაცემაში ხსნიდი ჩამოვთვალე რა გვინდა ევროკავშირში თქო რა და ვიღაცები მე აკომენტარებდნენ ზოგი ტროლი და ზოგი უბრალოდ ცოტა შემცდარი პროპაგანდის გამო რომ აუ რა გვინდა ევროკავშირში უნდა ვიაროთ ევროკავშირში ვიაროთ კი არა ევროკავშირში იმიტომ გვინდა რომ ეგენი იყოს აქ საქართველოში რა ვიცი ხელფასების და პენსიებზე აღარ არის ლაპარაკი რა ხელფასები და პენსიები კი ვიცით ფასები ამ ხელფასების და პენსიების განსხვავების პირობებში აქ უფრო ძვირია პლუს ამას ის რომ დადიან თქო პატარა თითი რო წამოწმდებათ ევროპაში მიდიან იმის სამკურნალოდ და თავიანთ ოჯახის წევრები იქ მიყავთ რატო ნეტა ხო არ გვაქვს ესე იგი ისეთი კარგი ჯანდაცვის სისტემა საჯარო სკოლები ავიღოთ რომელიმე ქართული ოცნების რომელიც წარმომადგენელს დეპუტატს დაყავს შვილი საჯარო სკოლაში რატო 14 წელი ბავშვება ქართული ოცნების დროს დაიწყეს სწავლა და დაამთავრეს ის და ამ პერიოდის განმავლობაში ვერ შეიქმნა ისეთი საჯარო სკოლა რომ რომელიმეს ერთს მაინც რა არ ვიცი საჩვენებლად მაინც შეიყვანონ ვიღაც მაგრამ თავის შვილის გაწირო არავის არ უნდა ერთს არ დაყავს თავის შვილის საჯარო სკოლაში ხო
უნივერსიტეტები ავიღოთ, რომ დააფრენენ ზოგჯერ პირადი ჯეტებით და ზოგჯერ სახელმწიფო რესურსით, კიდე თავიანთ შვილებს აღმადაღმა. ყველა ხო ცდილობს რომ გაუშვას უცხოეთში. ეგ განათლება გვინდა, ეგ პენსიებზე, ახლა პენსიები გამორჩა იმ დღეს და განსაკუთრებით უნდა ვთქვა. კიდე რა დღეში არიან, ესე იგი, რომ გავივლი უბანში, ან შუქნიშნებზე, ან ბაზარში მათხოვრად არიან ქცეული ხანდაზმული ადამიანები, რომლებსაც არ აყავთ ვიღაც პატრონი და მიმხედავი. თავისი ოჯახიდან სახელმწიფოს კონტრიბუცია არის რაღაცა მათხოვრული მართლა, ხო? აი ეს რაღაცები შემიძლია ჩამოვთვალო უსასრულოდ. გზები, ვითომ რომ ასფალტი რო დაგებულია ასე თუ ისე და 90-იანებით რო არ არის. აი ხა ფეხმძიმე მეუღლე მყავს დღე-დღეზე ველოდები ბავშვს უკვე და ანუ ცოტა მუცელი რო გაეზარდა უკვე მანქანაში ვეღარ ვსვავ, იმიტომ რომ ისეთ დღეშია ეს გზები. აი დახტის რა მანქანა, ანუ ეს ტალღები რო აქვს, არ ვიცი რა ჯანდაბა ქვია, ხო? ანუ ამ გზებსაც არ ეთქმის პრინციპში დაგებული, ანუ ყოველმხრივ ცუდი სიტუაციაა და ევროპაში იმიტომ გვინდა, მე ვიღაცემა კიდე ერთხელ გავიმეორებ, ისე გაიგეს, რომ ევროპაში წასვლა გინდა. წასვლა კი არ მინდა. ევროკავშირში შესვლა, იმიტომ გინდა, რომ ის ყველაფერი ხდებოდეს აქ. სიკეთები აქ. და მათ შორის მე არ მგონია, რომ რიგით ევროპელს პირობითად გერმანელს უნდადეს, რომ ქართველები მასიურად ჩავიდნენ იქ და ისედაც პრობლემა აქვს ემიგრანტების. იმათაც ურჩევნიათ, მათ შორის 1000 გრანტს იმიტომ გამოყოფენ და ეს რამე მასშტაბური პროექტი თუ გაკეთდა, გზატკეცილები იქნება, გვირაბები თუ ასე შემდეგ, ყველაფერი დასავლური ან არადასავლური, მაგრამ სხვისი ფულით გაკეთდა, ხო, რეალურად ჩვენ ბიუჯეტს ხო მაგის საშუალება არ აქვს. იმათაც იმიტომ უნდათ, რომ შენ განვითარდე, რომ მე მასობრივად არ ჩახვიდე იქ, ხო? და რამის გამო თუ არ გვიღებს ევროკავშირი აქამდე და ევროპა. ეს არის ზუსტად ის მიზეზი, რომ ჩვენ საკმარისად განვითარებული არა ვართ და ცდილობენ, რომ დაგვეხმაროთ, რომ ისე განვითარდეთ, რომ ერთ დღესაც რო თქვან, რომ ქართული პასპორტით ყველა შეუძლია ევროკავშირში ჩასვლა, მთელი ქვეყანა არ გაიქცეს აქედან იქ. ეს ჩვენც არ გვინდა ქართველებს, რა გვინდა, რომ საქართველოს დაიცალოს, ხო? აი ამაზე არ ვამახვილებთ ხოლმე ხშირად ყურადღებას რა. ხო, კი ბატონო, ეს გასაგებია, რატომაც გვინდა ჩვენ ევროკავშირი და ეს შანსი, ევროკავშირის შანსი ხო რაღაც ამ ომის მერე გამოჩნდა უფრო მეტად. ხო, მე ჩვენმა მაინც რომ ამან დააფრთხო ძირითადად ქართული ოცნება, იმან რომ მართლა არ მიგვიღონ ბიჭო. ხო, ბიჭო მართლა არ მიგვიღონ, ხო, დაახლოებით ეგ ვარიანტი არის. და მეორე ამის გამო რუსეთმა ჩვენც არ დაგვბომბოს ან რაღაც არ ვიცი, ომი არ გამოგვიცხადოს. თუმცა არსებობს აგერ ახლა ხო მოლდოვის მაგალითი, რომელიც გაყვა ამ გზას ახლა და ანუ ომში გვითრევენ მოლდოვასთან დაკავშირებით ვერ მუშაობს. მოიგონეს ამის ასე ვთქვათ გადასაფარად რამდენიმე მიზეზი. ერთი ის რომ აი მოლდოვა სუვერენიტეტს კარგავს და სახელმწიფოებრობას კარგავს და რუმინეთს უნდა შეუერთდეს სამაგეროდ. უში პაპაშვილი გამოვიდა და ევროკავშირის ფასი არის ან ომი იმაში რა ქვია უკრაინაში ან სუვერენიტეტის დაკარგვა მოლდოვის გავსად. არა და უკაცრავად მოლდოვას არაფერს არ აძალებს. ხო ეხლა ისინი მოლდოვაში ყველაფერი ისე მოხდება როგორც იქაურ ხალხს უნდა. ხო, რუმინელები არიან ეხლა ეთნიკურად და თუ მოინდომენ რუმინეთთან შეერთებას მათი გადასაწყვეტი იქნება, ხო? დაახლოებით ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის ვარიანტი იქნება, მაგრამ აი ეს ხო არც გადაწყვეტილია და არც არ ართხობს წინაპირობა ეს. შეერთი მოლდოვას ამას ვინ წინაპირობა ეს ხო არ არის. ვინმე ევროკავშირიდან უთხრა მოლდოვას რომ შეუერთდით თუ უნდათ თავიანთი გადასაწყვეტია ხალხის, არც ჩვენი საქმეა და მით უმეტეს არც ქართული ოცნების, რა ვიცი. ეგ არის აბსურდული სწორად თქვი შენ, ეს იმიტომ მოიგონეს რომ აი მოლდოვის ამბავს ვერაფერს ვერ უშვებოდე, მაგრამ ახლა დაემატა სომხეთის ამბავიც. ვნახეთ ყველამ როგორ ელაპარაკა ფაშინიანი პუტინს. დაახლოებით ამას ვითხოვთ. ეხლა მე იმის მიხედავთ რომ აი რუსეთი ბევრი რამე არ მიყვარს და აი ზოგადად რუსეთი ამ წუთას ერია ჩვენი ქვეყნის როგორც სახელმწიფო, პუტინის ალკე აღებული მათი როგორც ლიდერი, ამის მიუხედავად მე არ ვითხოვ რომ კაცო ჩვენ რუსეთს შუბლით უნდა შევასყდეთ და აქედან უნდა თითი უჩხიკინოთ. არანაირად არ ვითხოვ. მაგას არავინ არ ითხოვს. უბრალოდ როგორც შეიძლება მინიმალური სტანდარტი ხო შეგვიძლია ავიღოთ, მაგალითად როგორც ფაშინიანი კრემლში იყო ჩასული კაცი და პუტინს ისე ელაპარაკა. იმაზე მეტად ელაპარაკა. კიდე მე ვიდრე ქართულ ოცნებას მოვთხოვდი. აი ეს მინიმალური სტანდარტი ხო შეიძლება ზუსტად სახელმწიფოებრიობის დავიცვათ რომ ვიღაცის ბოდიში და ქუჩაში ვივართ არა რომ ჩმორი არ ვიყოთ ხო? აი ეს ჩმორული დამოკიდებულება თან ქართველობას გვართმევენ და ის რო არის და ამ დროს აი შეურაცხყოფელია უბრალოდ რა. ანუ ქართველები რომლებიც რაღაცა მთელი იმაშვებით რა ქვია ვამაყობთ იმით რომ ჩვენი ისტორია იყო რომ ბრძოლის და რაღაცა გმირობის და ასე შემდეგ ქართულ ოცნებამ ეს ასე ვთქვათ ქართველობა და ქართველობის იდეა დაიყვანა რაღაც თავის დახრა მუხლებზე დადგომა რუსეთის წინაშე და ეს ყოფილა თურმე ქართველობა, იმიტომ რომ რუსეთი დიდია და რა ვქნა დედას გვიტირებს, გავიგე ხო რუსეთი. მათთან თითქოს იქით-აქეთ არის რა. ანუ ან ჩმორობა. ხო, რუსეთი დიდია, მაგრამ იმას ხო არ ითხოვს არავინ რომ ხა მართლა ბომბები ვესულოთ ჩვენ. ებას რუსეთი ასეთი გიჟი არავინ არ არის და მართლა ომი გამოუცხადოთ. კი ერთხელ მოლდოვა
წაყვა ამ გზას და არანაირი ომი არ გამოუცხადებია არც რუსეთს და არც რუსეთისთვის. ხო, შესაბამისად ამას არავინ არ იტყვის, ჩვენ უბრალოდ ვითხოვს, რომ ჩუარები ნუ ვიქნებით. მეცაც გეტყვი. ოდნავ ღირსება შევინარჩუნოთ და ეს ხალხი გველაპარაკება ღირსებაზე, რომლებაც ქართველობა გაუთანაბრეს რაღაცა იმას, რა ქვია, თავის დახრას და მუხლებზე დადგომას. რუსეთის წინაშე. ეს ყოფილა ქართველობის იდეა თურმე. და თუ ამას არ ვიზამთ, თურმე დედას გვიტირებს რუსეთი და რატო კაცო, ბიჭო, სომხეთს თუ შეუძლია რაღაც ღირსეულად ელაპარაკოს, მოლდოვას თუ შეუძლია ღირსეულად მოიქცეს. ჩვენ რატო არ შეგვიძლია? უკრაინაზე აღარ ვლაპარაკო, ხო? აი, ეგ როგორ არის ქართველობა და ღირსება და სუვერენიტეტის შენარჩუნება? მე აი კაცმა რომ მკითხოს ახლა, რომ აი რას თხოვ ქართველოსნებას რუსეთთან დაკავშირებითო, იმის მეათედის თქმასაც არ ვთხოვ, რასაც დასავლეთში ამბობენ. ანუ შენ წარმოიდგინე რუსეთს არ ვაღიზიანებ, გავიგე? ეგეც არაერთხელ მითქოს, რომ არც მე არ ვითხოვ, კაცო, რატომ და გავგიჟები ხო არ ვართ. მაგრამ ამათ რატო აღიზიანებ? საიდან შენთან ამდენი ფული შემოდის, ამდენი დახმარება შემოდიოდა, რაღაცა გინდა ევროკავშირში თუნდაც ეკონომიკური კეთილდღეობისთვის, ხო? ბიჭო, იმას რაზე გამოდის არ ხო და რაზე უნება რომ ეს რეზოლუციები დაახიოს და უკან გაიკეთოს. მაგის თქმას ხო არ ვთხოვ, მე რუსეთისთვისაც კი არ ვთხოვ მაგის თქმას. რაც ესენი ევროპას ეუბნებიან. აი ხო და ეს ხო ერთმანეთთან არ მოდის საფუძველში, აი ამ ყველაფერს ჯამში რო უყურებ. მე გონია მართლა აი მე ხარ მაგალითად დარწმუნებული ვარ რომ ამას იმიტომ აკეთებენ რომ იგივე უვიზოც გაგვიუქმო და მე თქვა რომ აი ძმაო იმათ გაგვიუქმეს იმათ არ უნდა ვართ ანუ ადამიანს ეხა მართლა ცოტა პიროვნული თავმოყრობის ამბობიც ხო არის ვიღაცა რომ გაგინებს დღე-დაღამე შენ რაც არ უნდა პოლიტიკოსი იყო რაც არ უნდა ეს იყო ბოლოს ხო ამოგივა ყელში და თუ არც უნდათო იტყვი რა აი ხა შენ წარმოვიდგინე ერთი წამი წარმოვიდგინოთ რა აი ერთი წამი წარმოვიდგინოთ მე რა ბეგეთი რეალობა რომ ჩვენ გვაქვს ჩვენ ვართ ისეთივე სტატუსით ისეთივე წარმატებული ქვეყანა როგორც რა ვიცი აი გერმანია და საფრანგეთი არ ვთქვა თქო აი ავსტრია თუნდაც რაღაცა ანუ არ ვიცი ბელგია პირობითად და ასე შემდეგ და რაღაცა ისა გვაქვს რა ჩვენი კავშირი გვაქვს ევროკავშირის კავშირი შემოსულ და აი უნდა ჩვენთან შემოსვლა აი რომელი ქვეყანა ვთქვა არ ვიცი სტატუსით და ეკონომიკური ცხოვრების დონით ისეთი დაბალი როგორც მათთან შედარებით ჩვენ ვართ რა აი რაღაცა არ ვიცი სომხეთი რა პირობითად ავიღოთ სომხეთი ანუ უფრო აღარ მინდა ეხლა მე გავაბრაზო რავი ალბანეთი ჩვენზე წინ არის მაგრამ თქვენ მოკლეთ ვიღაცას და ამ დროს შენ ეუბნები რომ კეთილგანწყობილი ხარ კი ბატონო ჩვენთან თუ გინდა შემოსვლა დაგეხმარებით ეკონომიკურად განვითარდი რომ მე შენ მთელი მოსახლეობა აქ არ გამოიქცეს ასე შემდეგ ოღონდ უცბად იმ ხალხმა დაიწყეს ესა რომ აუ ესენი ვინ არიან მეტი საქმე არა გვაქვს ანუ აი ესეთი დამოკიდებულება გამოამჟღავნეს ქართველების მიმართ როგორცაც ჩვენ ვამჟღავნებთ ხა იმათ მიმართ ხო ეტყოდით წადი და თან ამას თუ არც გინდა სუვერენიტეტს ვიცავთო რომ არავინ არ უნდა გვიკარდახოსო პაპუაშვილი ამბობდა აქ საქართველოში როგორ მოვიქცეთო ანუ სუვერენიტეტის დაცვა მათთვის რა არის იცი რომ ჩვენ აქ თუ მოგვინდება რომ ივანიშვილი იყოს მეფე უნდა იყოს მეფე და თქვენ თუ დაგვიშლით ეგ არის სუვერენიტეტის დარღვევა და ჩვენ საქმეებში ჩარევა ბოდიში ვარ მკითხეს ქართველებს რომ გვინდა ჩვენ და თან ქართველების სახელით ლაპარაკობს სულ ესე იგი გუშინ ფიშერმა თქვა გერმანიის ელჩმა რომ ის რა ქვია deep state მე ვერსად ვერ ვნახეო რა deep state-ზე ლაპარაკობენ და პაპუაშვილი გამოვიდა და ქართველებს დაგწინის. ქართველებს კი არ დაგწინის, თქვენ დაგწინით. ქართულ ოცნებას დაგწინით და ქართულ ოცნება რატო ხარ თუ მთელი საქართველო გამაგებინეთ, ხო? ეხლა პაპუაშვილს რო თუ დასცინის ფიშერი, პაპუაშვილი რატო არის საქართველო, ხო? ეს ეგრე უნდა დაყენება. ანუ ყველაფერზე ამბობენ რომ იქიდან რომ მოვა ბრიუსელიდან კრიტიკა, ქართველებს გვაკრიტიკებენ. ქართველებს გაკრიტიკებენ, თქვენ გაკრიტიკებთ, ქართულ ოცნებას გაკრიტიკებთ. ძალიან პრიმიტიული. ანუ ამას ცდილობენ რომ ყველაფერი რაც მას წინააღმდეგარი საქართველოს ერჩია. საქართველოს არავინ არ ერჩის, თქვენ გერჩიათ ბატონო, ხო? და ეს პროპაგანდისტული არხები რომ დაასანქცირეს აი მაგალითად ისეთი პროპაგანდისტული არხი როგორც არის პოზიტივი რომელიც ხელმძღვანელს პირდაპირ ამბობს რომ მე ვარ რუსი პროპაგანდისტი რუსი ვარ ერთხელ ამბობს მეორე რომ ამბობს პროპაგანდისტი ხო და აი ამას რომ დაასანქციროს მარტო მაგ ფრაზის გამო შეუულია დაასანქციროს რომ რავი აღიარებაა პირდაპირ ხო და ამას რომ დაასანქციროს მე გამოდიან და ქართულ ისო მიუკერძოებენ მედიას თუ თავისუფალ მედიაზო ევროკავშირი ზღუდავს თავისუფალი მედია კი არა ან ქარდებს გადახედეთ ან იმედი რას დაიმსგავსა აი რაღაცა ტროლ პეიჯებად არიან ქცეული ორი ამხელა რა ხა პოზიტივი რა ის არის მაგრამ იმედი ხო ამხელა ისტორიის მქონე რუსთავი ორიც ანუ ტროლ პეიჯებად იქცენ და მე რომ დაასანქცირებენ აქამდე რო არ დაასანქცირეს ეგ მიგვირს მე საერთოდ მე თან რო ჩადიან და რეებს ეკითხებიან იქ და ანუ ისინიც ხო გზნობენ ხა ამათ იმას რა პროპაგანდისტულ ხაზებს და ნუ მართლა აი არ ვიცი უბრალოდ რა ხო და აი ამ სუვერენიტეტის დაცვაზე კიდეც ალკე თემა არის ხო ხა უბრალოდ ჩვენ არ ვიცით უფლებას ჩაერიონ ანუ ესე რეფორმებს რომ თხოვენ სასამართლო რომ იყოს დამოუკიდებელი და ადეიშვილის და მიშას მოყვანილი მოსამართლეები არასამართლებელი დღეს ისევ ხალხს
ეს ყოფილა თურმე სუვერენიტეტში ჩარევა. მაგრამ მე მაინტერესებს რანაირი სუვერენიტეტის დაცვა, როცა შენ მაგალითად რუსეთის შიშით ვერაფერს ვერ აკეთებ. ეს რანაირად არის სუვერენიტეტი? კაი, ბრიუსელმა არაფერი არ უნდა გვიკარდახოს და არ ოკეი, გავიგე და ვიცავთ სუვერენიტეტს და რუსეთის კარნახით თუ მოქმედებ როგორ ხარ სუვერენული? ანუ შენ ხო მთელი ქართულოცნება ხო იმაზე არის, ჩვენ თუ ეხლა ნატოში შევალთ, რუსეთი გაბრაზდება. ჩვენ თუ ევროკავშირში შევალთ, რუსეთი ამას არ დაუშვებს, ეხლა რუსეთი არ დაუშვებს, რომ კავკასიაში ევროკავშირი შემოვიდეს. ანუ გამოდის, რომ რუსეთი რასაც დაუშვებს, ის უნდა ვაკეთოთ. ეს როგორ სუვერენიტეტია? ხო, რანაირი სუვერენიტეტია? ანუ თუ ის უნდა ვაკეთოთ, რაც რუსეთი ნებას მოგცემს და დაგვთავს. რანაირად ხარ სუვერენული და დამოუკიდებელი? გამოდის, რომ რუსეთზე ხარ, ხო დამოუკიდებელი საბოლოო ჯამში. ვიცი რაზე მეცინება. აი ხა რაზე ვლაპარაკობთ. აი მეუხერხულება გესმის? ანუ იმდენად ორჯერ ორს ვლაპარაკობთ, რომ აი ხანდახან ამის ლაპარაკი მე მართლა სერიოზულად მეუხერხულება, რომ ვიღაცამ არ ჩათვალოს, რომ რავი შტერები ხო არა ვართ, რას გვიხსნით, მაგრამ ბიჭო რა გინდა რო ქნა, რომ აი ეს პროპაგანდა რაღაცა გასავალს პოულობს რა. აი 30-იან წლებში და 40-იანებში პირობითად ფაშისტურ გერმანიაში რაც ხდებოდა და ან იგივე საბჭოთა კავშირში მაშინდელი ეს პროკლამაციები და პროპაგანდისტული პოსტერები რომ დღეს რო უყურებთ ისტორიის წიგნებში რო ხდება ან რაღაცა Google-ში რო გვეცინება რა რომ ამას ხალხი როგორ ესე როგორ აშტერებდნენ ხალხს წარმოიდგინე რაღაც პერიოდის მერე აი ამ რეალობაზე აი ესე მოყვებიან რა Facebook-ზე შეატიდება ხოლმე იმ დროინდელი ვრემიას სიუჟეტები ნახულობ ხო? ეს ამერიკაში რო ჩადიან და აი ამერიკაში ეკონომიკური პრობლემები, ბიჭო 64 არსად არ არის. ყველგან ეკონომიკური პრობლემებია. სიჩქარის ლიმიტები დააწესესო. სიჩქარის შეზღუდვები დააწესეს, იმიტომ რომ ბენზინს ვეღარ აცხავენო ამერიკელები 80-იან წლებში, როცა მაშინ საბჭოთა კავშირში ტალონით იყიდებოდა კარაქი და ისა რა ქვია, შაქარი. და ამ დროს სიუჟეტებს ამზადებდნენ, რომ ამერიკაში ხელფასები რაღაცა პრობლემები, უმუშევრობის პრობლემა. ამერიკული ოცნება, დარჩა ოცნება. კი, პრობლემაა, ხო, ყველგან არის არსებობს პრობლემა, ხო, მაგრამ ხომ არის შედარებითი, შეიძლება იმას რა პრობლემა გადა. თავი რა იყო, იცი რომ სიუჟეტი, ეგ სიუჟეტი რაზეც ამბობ, რაზე იყო აგებული, როგორ იწყებოდა, რომ ამერიკაში გაზეთები აკრიტიკებენ ამერიკის ხელისუფლებას, რომ ეს ვერ გააკეთა და აი ნახეთ როგორ ცუდი ამერიკის ხელისუფლება. და საბჭოთა კავშირში რას აკეთებდა გაზეთები, მარტო აქებდა საბჭოთა კავშირის ხელისუფლებას და შესაბამისად საბჭოთა ხელისუფლება კარგია, იმიტომ რომ გაზეთები მარტო აქებს. იქ ამერიკაში გაზეთები რო აკრიტიკებენ, ესე იგი დედა აღარ აყავს ამერიკას. მაგაზე გავახსენე რეიგანის ცნობილი ანეკდოტი როა, ანეკდოტების მოყოლა რო უყვარდა საბჭოთა კავშირზე ერთია ეგეთი ანეკდოტი, რომ ესო საბჭოთა და ამერიკელი მოქალაქე კამათობენ თუ საუბრობენ ერთმანეთში და ხო ის რო ეუნება ამერიკელი მოქალაქე ჩვენო ისეთი დემოკრატია გვაქვს რომ მეო ნებისმიერ დროს შემიძლია შევიდეო თეთრი სახლის რაღაც მისაღებშიო ხელი დავარტყაო და უთხრა რომ მე არ მომწონს რეიგანი როგორც მართავს ქვეყანასო და ეგ რო ჩვენს გვაქვს მოსკოვში რანაირად გაქვთ თოკასო საბჭოთა კავშირში მე შემიძლია შევარდე კრემლის მისაღებში ხელი დავარტყა და ვთქვა რომ არ მომწონს რეიგანი როგორ მართავს ამერიკას აი აი დაახლოებით ამ დონის პროპაგანდა ზუსტად იმ დონის პროპაგანდა აქ დღეს ქართულ ოცნებასაც რა ანუ წარმოიდგინე რომ გადახედავ მათ პროპაგანდისტულ მედიებს დილ და საღამო იწყება რომ აი რომელიღაცა იმ რა ქვია ორგანიზაციამ ევროპაში თქვა რომ იქ ევროპას რაღაც მშრომელებს რაღაც პრობლემები აქვს იქ რაღაცები გაძვირდა ეკონომიკური პრობლემებია თურმე და აი ევროპა ინგრევა დილიდან საღამომდე იმედს და რუსთავიოს რო შეხედავ მათი მთელი პროპაგანდა რომ ევროკავშირი ინგრევა სიღარიბეა უმუშევრობა მოიმატა რაც იყო საბჭოთა რა ზუსტად კი ყველგან პროარსებობს პრობლემა რა ხო არის შედარება რა ანუ ხო და იმ საბჭოთა მოქალაქეს რო ამ პროპაგანდას რო უყვებოდნენ მე ის საბჭოთა მოქალაქე რო შედიოდა მაღაზიაში და ცარიელი იყო დახლები და მაცივარს გამოუაღებდა და ცარიელი ქონდა და ამერიკულ ფილმებს შეხედავდა რომ ყველაფერი სავსე იყო თვითონაც ხო ხდებოდა რა ამიტომაც დაინგრა მე საბჭო ვერ იმუშავა მაგრამ აქ ჯერჯერობით ეს პროპაგანდა ახერხებს რომ პროპაგანდა ხალხს ტვიდი გამოურეცხოს და დააჯეროს რომ ევროპა უფრო ცუდად ცხოვრობს ვიდრე ჩვენ ხო და აი მაგიტომ მეც ხა აი ერთმა ადამიანმა თავის დროზე მაგითი გამოუჩდი რომ ეს საჯაროდ ისეთი აქტიური არ ვიყავ მიუხედავად იმისა რომ ყველა პროტესტში ჩართული ვიყავ ასე შემდეგ ნუ ეს რეალობა რომ დავინახე ნუ გადავწყვიტე რომ აი რა შემიძლია გავაკეთო როგორც ერთ ადამიანს ხა იმას თუ ელოდე რომ რაღაცა პროცესი დაიძრება და რაღაცა ლიდერი და დიმიტრი გელოვანი რომ გამოჩდება მე იმას გვერდში დაუდგები მე და ანუ ესე იდეალისტურად როგორც ფილმებში ხდება ყველაფერი არ ხდება ხო ხანდახან ადამიანი უბრალოდ უნდა ადგე და რაც შენ შეგიძლია ერთ ადამიანს გააკეთო და რა ვიცი ალბათ არ არის საკმარისი და მეტი იყოს ჯობია მაგრამ სხვა შორის ამ ბოლო დროს გაბერდა რომ გამოჩდნენ ადამიანები რომლებიც აიღეს ტელეფონი და დაიწყეს რაღაცების ლაპარაკი და აი ეს კანონი
ეგრეთ წოდებული გინების კანონი. ზუსტად აქეთ უმიზნებს, ეს არ არის მხოლოდ გინების, ეს ყურს რო უხარია ისეთ იმით დაიწყეს, რომ გინება ეხა არავის არ მოსწონს, ხო? ესე რატომ უნდა იგინებოდეს? კი ბატონო, მაგრამ საბოლოოდ გონია, რომ ჩვენ გვიმიზნებენ მაგ ამბავში. სოციალურ ქსელებში კონტენტ კრეატორები ვინც ვაქტიურობთ. რუსეთმა რაც გაიარა საბოლოო ჯამში იქეთ მიდის ზუსტად. ხო, რუსული იყო, რატო დაერქვა ხელისუფლებას ამ კანონს? მარტო იმიტომ კი არა, რომ ვიღაცები ფიქრობენ რუსეთთან იმართებიან. ხო, იმიტომ დაერქვა, რომ იმ ნაბიჯებს იმეორებენ, რაც პუტინმა გადაგა დემოკრატიის მოსახჭობად, ხო? კი, სწორი შენიშვნაა ეგ, სწორი შენიშვნაა, რომ რუსული იმას კი არნიშნავს, რომ მაინდა-მაინც ახლა ზუსტად ვიცით მე და შენ ვის ვინ ურეკავს რუსეთიდან და ასე შემდეგ. ანუ მართვის მანერაა პრობლემა აქ, ხო? თორე რუსეთში მე რაღაცები, კაცო, რუსეთში ყველაფერი ის კი არა, მაგალითად მე ძალიან მომწონს რუსი კომენტატორები, საფეხბურთო კომენტატორები, რამდენიმე არიან, მაგალითად კონსტანტინ გენიჩი, ვასილი უტკინს, რომ ანუ რაღაცა მართლა კომედი კლუბი იუმორის რაღაცები აქვთ ნორმალურად ხა ლიტერატურაზე რო აღარ წავიდე კიდე ასე შემდეგ. მართლა რუსეთთან ესე გამოყავთ ხომ რომ რუსეთზე ალერგია აქვს. რუსეთი იქ იმას არ აკეთებდეს, რასაც აკეთებს პუტინის რუსეთი და რა ვიცი რა გვექნებოდა ისეთივე მეზობლური ურთიერთობა როგორც გვაქვს სხვასთან პირობითად. ხო, და ახლა ბოლო ის რაც ააგორეს ეს არის რომ თურმე დანიაში სასტიკად არბევენ მიტინგებს და იმაზე სასტიკად ვიდრე ჩვენთან. და ნუ რაღაც დანიაში მოხდა, ახლა არც ვერ მომეწონა ბუნებრივია. თუ მას აინტერესებს შალვა პაპუაშვილის მინდა ვთქვა რომ გმობ დანიაში. მან რა არის? სასტიკად გმობ მიტინგის გამგებლობას, მაგრამ შედარება ხო არის, ხო? იქ რაც მოხდა და ჩვენთან რაც მოხდა დღეების განმავლობაში ხალხი იქ თანამე ხა კი სასტიკად მოექცნენ მომიტინგეებს, მაგრამ მე დაიწერა რომ არავინ არ დაზარალებულა სამავთყოფოში არავინ არ გადაყონა, ანუ დაზიანება არავის არ მიუღია განსაკუთრებული და ჩვენთან 300 ადამიანი მოხვდა სამავთყოფოში. საწამებელი დარბების მერე 300 ადამიანი მოხვდა სამავთყოფოში და ამას ადარებენ იმას და გამოდიან და აი სანამ ამას არ დაძდევენ ელჩებს, დაძდევენ რომ დანიაში დაგმე რაღაცა რომ მოხდაო და ამაზე არის მთელი პროპაგანდა აგებული. ფუნდამენტური სხვაობა რა არის? იქ თუ დაირღვა კონკრეტულ შემთხვევაში მომიტინგის უფლება და შესაბამისმა სპეცდანაყოფმა თუ პოლიციამ ძალას თუ გადაამეტა, იმათ ისეთი ქვეყანა აქვს, რომ წავა ის ადამიანი სასამართლოში და ეს თუ დამტკიცდება, აი ქართველებს რაც უქნეს საწამებელ მანქანებში, ეგრო დანიაში მოხდეს, იმხელა კომპენსაციებს ჯერთი რომ ხელისუფლება ალბათ თავდაყირად ადგებოდა ეგეთი საწამებელი მანქანები და რაღაცა წყალში გარეული გაზები რო ესხათ ხალხისთვის, მაგას რო თავი დავანებოთ. ანუ ძალადობის მასშტაბს რო თავი დავანებოთ. იქ ადამიანს სასამართლოს ენდობა და არსებობს ისეთი ინსტიტუტები, სადაც შენ სამართალს იპოვი და ეგ პოლიცია ძალას თუ გადაამეტებს, რაც ყველგან ხდება, ამერიკაში არ ხდება, კაცო, ყველგან ხდება, მაგრამ იქ არის ისეთი ინსტიტუტები, სადაც შენ იცი რომ სამართალს იპოვი. აი ეს არის განსხვავება დანიას და საქართველოს შორის თუნდაც. აი გარი, დანიელ მურუსიძე არ არსებობს იქ სასამართლოს ზარაზის თავზე. რომელიც მანამდე ეს იყო კიდე მიშას მურუსიძე აღარ გავიმეორე მაგრამ ამას ატრიალებენ და ითის დაიწყე იქ მინდა მივედი რომ ისინი მე ვფიქრობ რომ მივიდნენ იმ დონემდე რომ უკვე საერთოდ იტყვია რომ ევროკავშირი არ გვიდა ერთ-ერთი საკონსტიტუციო ჩანაწერი არ უშლიდეთ ხელს მაგრამ ფაქტობრივად ამას ამბობენ მაგრამ აქ საინტერესო რა არის რომ ამ ერთი წლის განმავლობაში ამ უწყვეტი პროპაგანდით ყოველდღიური გინებით ევროკავშირით მათ უბრალოდ ახე ხალხის ყური შეაჩვიეს ამას და ისეთი რეაქცია აღარ აქვს ხალხს როგორც ჰქონდა 28 ნოემბერს, ხო, 2024-ის. 2024-ის 28 ნოემბერს რო თქვა კობახიძემ ეს რომ ვაპაუზებო, მთელი თბილისი ქუჩაში გამოვიდა და დღეს ფაქტობრივად გვეუბნებიან რომ მორჩა ევროკავშირი, ასეთი ევროკავშირი არ გვინდა და ხალხს რეაქცია აღარ აქვს უკვე. ანუ ამას მიაღწიეს, ანუ ყოველდღიური მათი ეს გინების მიზეზი რა იყო, იცი რომ ხალხის თვის მაშინ თუ წარმოუდგენელი იყო რომ ევროკავშირზე უარი თქვას ჩვენმა ხელისუფლებამ ევროკავშირს დაუპირისპირდა, დღეს უკვე არის ჩვეულებრივი ყოველდღიური ამბავი. ყოველდღიური ამბავი ევროკავშირის გინება, ევროპული ქვეყნების გინება და ფაქტობრივად ევროკავშირში რო აღარ მიდის ეს ხელისუფლება, ხალხი ამას შეაგუეს და ესეც იყო მიზეზი. ამის გამო ხალხი ქუჩაში აღარ გამოდის, როგორც და პლუს ყურის მიჩვევა ერთი და პლუს ამას იმის განცდა რომ გამოვიდე რას ვიზავ. მაინც გამოვედით და რა ვქენით. ანუ ეგ მეორე თემა არის. ხო, რომ აი რო გამოვიდე შედეგი მოყვება, რომ აი ამ ორ რაღაცას და ბავშვებსაც მათ შორის წამას რატო არ აძლევენ, არის ერთ-ერთი მიზეზი ეს რა, ეხა ეს თემაც ხო აქტუალურია ძალიან, რომ ანუ შენ თუ სადღაც დაუთმე, ესენი უყურებენ, მე მეტი მოითხოვს, მეტი სურვილი გაუჩნდება ადამიანს და არა ეს პირდაპირ თქვა კობახიძემ და სხვა, რომ მე სხვა იშვიათი დაავადების შობლების მოვლენა და უნდა გავამდიდროთო ფარმაცევტული მაფია. ანუ ქართველი პატიოსანი და წესიერი სახელმწიფოებრივად მოაზროვნე მოქალაქის დაჩმორების ეს არის რა, კამპანია ეს, რომ აი აზრი არა აქვს
რო გაგიჩნდეს ეგ განცდა რა. რომ აი რა აზრი აქვს, რომ გამოვიდე, მოვითხოვო, მაინც თავისას გააკეთებენ. როცა აი ამის ეგ ამბავი მოხდა ყველაზე ცუდი ალბათ და ოღონდ ცოტა პოზიტივი მაინც ის იყო ამ ამბავში რომ აი ეს რიტორიკა ხა რაც შენ ახსენე რომ ესეთ ევროკავშირს საერთოდ არ გვინდა მე მგონია რომ ცოტა ადრე დაიწყებოდა არჩევნების მერე მალევე დაიწყებოდა რო არ მოყოლოდა მათთვისაც ცოტა მოულოდნელი მასშტაბის პროტესტი ამას ესე მგონია ამის გადასატეხად დაიწყეს ეს ყოველდღიური გინება ევროკავშირის და იმედზე სპეციალური გადაცემები გადის კვირაში ერთხელ ევრობიუროკრატებს რაღაცა ევროპის საგინებლა ყოველდღიურად ხო ის გადის რა ქვია სიუჟეტები ყოველდღიურად ხო შალო პაპუაშვილი გამოდის და ევროპას აგინებს და რამე თუ ცუდი მოხდება ხა ამდენი ქვეყანა 500 მილიონი ადამიანი ცხოვრობს და სადაც რაღაცა მოხდება ვიღაცას მოკლავენ ვიღაცას რაღაცა პრობლემა ექნება ხო ამ ხელო 6-4 არსად არ არის დედამიწაზე და ეგრევე სიუჟეტია გამოცხადა დანიაში რაღაცა მოხდა იქ რაღაცა მოხდა დედა უტირეს ვიღაცა რაღაცა ქნეს და ანუ წარმოიდგინე აი სრული სურათი იმედს რომ უყურებ გეგონება რომ ევროპას დედა აღარ აღავს და რა გვინდა ასეთ ევროპაში რა აი დაახლოებით ამ პროპაგანდა და რაღაც ნაწილში მოსახლეობის მოფიქრება მიაღწიეს ამ ხო ნუ არის ადამიანი რომელიც ტარდება ეს კვლევები ადრე ARI და NDI ატარებდნენ ხო სოციოლოგიურ კვლევებს აღარ ტარდება ბოლო წლებია მაგრამ მე დარწმუნებულა რომ ჩატარდეს ძალიან დაკლებული იქნება ევროკავშირის მხარდაჭერა ამ პროპაგანდის ფონზე ხო არ ვიცი საინტერესო იქნება ეგეთ კვლევას თუ ჩატარდება მაგრამ ეგ მუშაობს რა თქმა უნდა მუშაობს მით უმეტეს ჩვენი განსაკუთრებით რეგიონები არსებობს დიდწილად ისეთი ადამიანების კატეგორია ასაკობრივი პირველ რიგში რომელიც მაგალითად ტელევიზორს როგორც ასეთი არ თავს სხვა არხს ეს ეგეთი ფენომენი არსებობს რომ აი ტელევიზორს ჩართავს გამორთავს არა აქვს მარტო იქიდან იღებს ინფორმაციას პლუს ამას ისე თუ დაულაგდა ალგორითმის სოციალურ ქსელებში რომ სულ შესაბამის კონტენტს გიგდებს ანუ არიან აი ეგ მაგაშვება რა პროპაგანდა და ვერაფერს ერთადერთი რაც შეგვიძლია შესთავაზო არის შენი ალტერნატიული მართალი ინფორმაცია ოღონდ აქაც წამგებიანი 1-0 წაგებიდან იწყებ რა თამაშს იმიტომ რომ შენ ისეთ რაღაცეებს არ კადრულობ რას ისინი კადრულობენ მაგალითად მე არ ავიღებ აი ჩემ რა რები გავუკეთებიათ იცი აი TikTok-ზე არის ჩემი ფოტო აღებული რა და აწერია რომ ეს იცით ვინ არის ამან თავისი ძმა დაჭრა და ციხეში 3 წელი აი ცხოვრებაში ნასამართლები რა ის ძმა დაუჭე ანუ უბრალოდ აი ისვრიან რა ვიღაცა დაიჯერებს 10-დან 2 ხო დაიჯერებს 10-დან 5 ხო დაიჯერებს ეს პაატა ბურჭულაძის შვილია აი ჩემზე ეგეთი რაღაცები ანუ აი ეს უბრალოდ რა და მე გავიგე რეგიონიდან ერთ კაცს იყო ჩამოზე შენს ეგეთი ჭორი და საიდან მოვიდაო მეუბნება რომ საიდან მოვიდა TikTok-ზე ჩამოსკროლა და დაინა ეს რაღაცებს ხო არ იკადრებ რა ყველანაირ სიბინძურეს კადრულობა აი ხო არ აიღებ იმედის კადრულობს ყველანაირ სიბინძურეს ხო და მაგაში ანუ წამგებიან სიტუაციაში ხარ რა რომ გიწევს ან იმათსავით გაითხვარო და იგივე და პლუს ამას რესურსი ნაკლები გაქვს ხო ფინანსური მათ შორის ყველანაირი ისინი არიან ამაზე დასაქმებული 30000-ები აქვს ხელფასი და შენ უნდა სამსახურის მერე რაღაცა შენი მოვალეობა მოქალაქეობრივი მოიხადო ამით რა ეგ ამბავია და მივედით ამ თემაზეც რომ უკა ხელისუფლების ამბავი გასაგებია რომ ყველაფერს კადრულობს ერთი რომ ევროპა გააშავოს ოპოზიცია გააშავოს აქტივისტები გააშავოს ყველაფერი გააშავოს და ფაქტობრივად სამუდამოდ დარჩნენ ხელისუფლებაში მაგრამ აქეთი მხრიდან წინააღმდეგობა აღარ არის ისეთი როგორიც ადრე იყო და ამას რა შეიძლება ეშველოს ანუ შეეგუა ქართული ხალხი ამ ყველაფერს შენი აზრით აქეთ ამ მხარეში გულისხმობ ოპოზიციას თუ საზოგადოებას ყველა იცი რა მე არ მგონია რომ ქართული ხალხი შეეგუა და ნახე როცა მისვამენ ხოლმე კითხოს რა პროტესტმა რომ მოიკლო მე სუსტილობ რომ ამას ნაწილობრივ შევეწინააღმდეგო იმიტომ რომ მე პროტესტად არ ვთვლი მხოლოდ იმას რაც ყველაზე დიდი ავანგარდია პროტესტის მაგალითად რუსთაველზე მდგომი ხალხი ეს არის უმნიშვნელოვანესი, მაგრამ იქ თუ ხალხმა მოიკლო, ეს იმიტომ მოიკლო, რომ რობოტები არ ვართ რა ფიზიკურად. ეხლა 2 წელი ყოველ საღამოს ისე ქუჩაში ვერ იდგები, როგორც ვიდექით, რავი, 2-3 კვირა ან 2 თვე თავიდან, ხო? და მაგრამ იგივე სოციალებში რო შეიხედავ, ამ კანონს კიდე ერთხელ იმიტომ ვახსენებ. აქ ჩანს იმაზე დიდი უკმაყოფილება, ბევრი ისეთი ადამიანი ასხივებს უკმაყოფილებას, რომელიც იმ აქციებზეც, იმ დიდ აქციებზეც, 100.000-იან აქციებზეც კი არ იყო ნამყოფი. ამის მერე ფასები გაიზარდა. ამის მერე მანქანების ჩამოყვანა აუგზავნეს საქართველოს მე-13 კაცების განსაკუთრებით, მაგ ბიზნესში იყო სხვა ფორმით, ზოგს მანქანები ჩამოყვანა, ზოგს ნაწილები, ზოგსისა. ანუ ბევრი მიმართულებით ადამიანებმა საკუთარ პირად ბიუჯეტზე იგრძნეს, რომ გაუსაძლისი ხდება ყოფა რა და ეს უკმაყოფილება იმდენად დიდია, რომ მე ვერ ვიტყვი, რომ პროტესტმა მოიკლო საქართველოში. აი
აი ხა დედასპიცაო არა რა მაქვს ხა მოსატყუებელი ქუჩაში რომ დავდივარ რამდენი ადამიანი მესალმება რაღაცა პატივისცემას გამოხატავს მე რა ის ცნობადი სახი მე ვარ ხა ხო მაგრამ აი ყველას ცდილობენ რომ რაღაცნაირად პრობლემა ალბათ მაინც ის არის რომ არ ჩანს საკმარისი პერსპექტივა რომ ეს აუცილებლად მოიტანს შედეგს პირობითად არჩევნების პერსპექტივა არ ჩანს რა რომ აი ადამიანი ცოტა აენთოს და იმაზე მოვიდეს რა რუსულს და გამოსავალს რაში ხედავ გამოსავალს ხედავ იმაში ეს მაგალითი მომყავს ხოლმე შოთა არველაძის აქ შენთანაც მომიყვანია ერთხელ მაგალითი შოთა არველაძის აქ ნათქვამი ეგეთი რამე ჰალ სიტიში რომ წავიდა მწვრთნელად ბრიტანეთში სულ მესმოდაო ფრაზაო მანამდე სადაც თურქეთში არც არ გამიგია ფრაზაო stay in the game აგებ 0-0-ია აგებს 1-0-ს თუნდაც 2-0-ს თავარია რომ დარჩე თამაში უნდა დარჩე და აუცილებლად გამოჩნდება სადღაც მომენტუმი თუ გჯერა და გწამს რომ სიმართლის მხარეს ხარ რა აუცილებლად გამოჩნდება აი მე მაგალითად არჩევნების მერე რომ გაყალბებული არჩევნების მერე ბევრად ნიჰილისტურად ვიყავი პირადად მე განწყობილი და მეგონა რომ აწი რაღა უნდა მოხდეს და კობახიძის ისეთ განცხადებაზე მოხდა ის რაც მოხდა რომელიც ჩემთვის პრინციპში პირადად ჩემთვის ისედაც ხადი იყო რომ მაგას აკეთებდნენ და მაგას ფიქრობდნენ ევროკავშირთან დაშორებას მაგრამ აი ისეთ ამიტომ არის რომ ბოლომდე კიდე ცოტაებს რაღაცებს სინჯავენ აი ეს ხომ მოსინჯოა ხა შენ სწორად თქვი რომ აი ესეთ ევროკავშირში როგორ ჯერ კიდე მოსინჯვის ეტაპი იმიტომ რომ კიდე ესე სად რა გაუსკდებათ კაცმა არის ის მიუხედავად მით უმეტეს რომ ეს ზამბარები გაცილებით მეტად არის მოჭიმული ახლა აი ეს სახლში შესული პროტესტი გაცილებით უფრო ფართო მასშტაბიანია ვიდრე აქამდე იყო ერთმა ისეთმა რაღაც ფაქტმა შეიძლება გამოიწვიოს მორიგი აფეთქება საპროტესტო რაზეც თვითონ ძალიან ეშინიათ ამიტომ ჩვენ უნდა დავრჩეთ ჩვენ უნდა ვაკეთოთ ის რასაც სწორად ვთვლი რა სიმართლე გითხრა ეხა მე რასაც ვაკეთებ იმიტომ ვაკეთებ რომ პირველ რიგში ჩემს სინდისთან ვიყო მართალი რა ეგ არის რა ანუ ყველა ადამიანი საკუთარ სინდისთან თუ იქნებით მართალი მე ისეთი ქვეყანა გვექნება როგორც კოლექტიური სინდისი აღმოგვაშდება ადამიანებს ეგ გასაგებია მაგრამ უბრალოდ ამ ადამიანებს ფაქტობრივად ყოველდღე ეწოდებათ იმედი რომ ქართულ ოცნებას რამე ალტერნატივა გამოუჩნდება ძლიერი და მოხერხდება მათი შეცვლა ან არჩევნებით ან რევოლუციით არ ვიცი რითიც რამენაირი გზით არც ერთ გზას პერსპექტივა თითქოს არ ჩანს ხო ადრე იყო რომ ქუჩა არჩევნები გაგვეყალბეს ახლა ქუჩაში უნდა ვივიდეთ ახლა დაიწყეს ლაპარაკი რომ არა ქუჩამ არ გამართლა მოდი ახლა ისევ არჩევნები და რაღაც ამ ერთ წრეზე იწყება ხო ეს ტრიალი ხო არ მაქვს აი მე რომ ამის რეცეპტი მქონდეს ახლა ბევრი რო არ ვილაპარაკო სავარაუდოდ გამასაღებდნენ ერთ დღესაც მაგრამ რეალური რეცეპტი რომ მქონდეს რა როგორ უნდა შეიცვალოს მოკლევადაში და გრძელვადაში აი მე დარწმუნებული არ ვიცი შეიძლება იდეალისტი ვარ და ეხა თუ მართალ მხარეს ხარ და სწორ მხარეს ხარ და იმას კი არ ვამბობ მარტო რავი ეგეთ ზღაპრებზე და მუთფილმებზე გავიზარდეთ რომ სიკეთე იმარჯვებს მარტო ჯერ ერთი ეგეც არის და მაგისიც წამს მე რა ცხოვრებაში ხარ რაღაცა დაგიმალო რომ სიმართლე და სიკეთე სადღაც იპოვის თავის აი იგივე საბჭოთა კავშირის ამდენი წელი კი იყო იმედია ჩვენ 70 წელი არ მოგვიწევს ოცნების კავშირში ყოფნა მაგრამ ну სადღაც ხო სამართალ მიზეიმა დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ ხო ამ ტემპით თუ გაგრძელდა ჩვენ აი ეგ არის 70 წლითაც ჩაბეტონდნენ თითოეულმა ადამიანმა უნდა გაითავისოს რომ მის შესაძლებლობებში რაც შედის ეგ აკეთოს აი ბავშვებმა რა გააკეთეს ეხა ამ დიუშენის სინდრომის მქონე ბავშვებისთვის დასახმარებლად 3-4 სტუდენტმა გააკეთა ისეთი კამპანია რომელზეც უკვე მილიონზე მეტი არის შეგროვდა და ფულს რო თავი დაანებო რაც შეგროვდა საზოგადოების ყურადღება და ეს კამპანიური ხასიათი სხვა მასშტაბზე ავიდა აბსოლუტურად. ყველა შეუძლია, ეს კი არ არის აუცილებელი, რომ ახლა შემსავით ტელეფონი აიღო და შენსავით გადაცემა მიყავდეს და რაღაცა ისეთი რაღაცა გააკეთო, რაც ან გეუხერხულება ან შენში არ ზის რა, მაგრამ რავი, საზოგადოების ტრანსპორტში რო შედიხარ, ამოიღე ხმა გვერდზე და აილაპარაკე ვიღაცას, სუფრაზე რო დაждები, ის კი არ თქვა თორნიკეს და მერაბს რაც უნდა. შენ რასაც თulis სწორად ადამიანი, აი სადღაც ისეთ წრეში ამოიღე ხმა უბანში, ლუდს ვავ, ხო? რავი, თქვი შენი სათქმელი. საზოგადოდ კი არ თქვა და TikTok live-ში კი არ გახვიდე. ესე იქნება საბოლოოდ, ესე იქნება ცვლილებები უსისხლოდ. ჩვენ ხო უსისხლოდ ცვლილება გვინდა. ეგ არის ამის ხარკი და გადასახადი. რომ სადღაც შევარდე და ერთ დღეს თავპირი დაამტრიო კი არა. ეხლა თუ მკითხავ რომ ეს არის გარანტია, ეს როდის მოიტან შედეგს, ეს მე არ ვამბობ რომ ეს გარანტია, მაგრამ ეს არის ერთადერთი სწორი გზა ამ წუთას რაც ჩანს. და სამწუხაროა რომ ჩვენ უფრო სწრაფად გვინდოდა რა თქმა უნდა და ყველას გუშინ გვინდა რომ ნორმალური ცვლილებები დადგეს, მაგრამ ნუ იმ რეალობაში ვართ, რაშიც ვართ და
აი ყველამ აი რაღაცა აი ყოველ დღესაც შენ თავს ვკითხე აბა დღეს მე ვის რა ვარგეო ხო არის აი ეგრე ვკითხოთ რა აი პათეტიკურად ხარ მინდა გამომივიდეს მაგრამ აბა მარტო ოპოზიციაზე ნუ გადაიტანა არა ნუ ეგ არის ხო რაღაც ეს ვიღაცებს ვისაც მართლა არ უნდათ საკუთარ თავზე საქმის გაკეთება ამ მიმართულებით ან საკუთარ თავზე პასუხისმგებლობის აღება ყველაფერს კიდევენ ოპოზიციას რომ აი ოპოზიცია არ ვარგა და რა ვქნათ ე ბიჭო თუ არ ვარგა მოდი შენ ქენი რა უკეთესად არა ნუ ხო ის არ ვარგა გავიგეთ რომ არ ვარგა მე რა ვშვებით რაღაც არ ვარგა ვეგუებით და მართლაც ავი 70 წელი თუ არ ვიცი სამუდამოდ ვაძლევთ ერთ კონკრეტულ ადამიანს ხელისუფლებას რაც აი ზუსტად რაც შეგვიძლია ეგ უნდა ვქნათ აი ყველას რაც შეუძლია არ ვიცი აი ვულკანიზაციაში მუშაობ არ ვიცი ვიღაცა გამოგელაპარაკა გაეცი რა პასუხი შენი აზრი ანუ საბოლოო ჯამში ადამიანების საზოგადოებაში აი ტროლბოტების ქარხნების რატო არსებობს რომ გამოაჩინონ რომ აი საზოგადოების აზრი ეგრე კი არ არის უმრავლესობა აქეთ არის მაგრამ იქაც უჭირთ უკვე და ეს ამ კანონს მაგიტო იღებენ მეთქი აი ეგ გიანონსებ მე რა ბრო გინების აკრძალვის საფარ ქვეშ დაიწყებენ იმ ხალხის გაჩვენებას ვინც ღიად ლაპარაკობს ჩემსავით მათ შორის ანუ ღიად აკომენტარებს და აშიარებს რაღაცეებს რა და ხო ეგ არის რა ერთადერთი გამოსავალი რომ ღიად ჩვენი პოზიციები ვაფიქსიროთ ტრანსპორტი იქნება ეს სუფრა იქნება თუ მეზობელთან საუბარი ხო ნუ და რაღაც ესეთი ინიციატივები წამოვიდეს ეს მოეწონა რომ ახალგაზრდები გააქტიურდნენ ხო იმიტომ ამ დუშენის თემა მართლა ხო ყველა თანაუგრძნობს ამ ბავშვებს ისე ჩანს ყველა თანაუგრძნობს ხელისუფლების გარდა ხელისუფლება გამოდის და ამბობს რომ ჩვენ ეს ხალხის ფულია კობახეთში ერთი შეხვედრას რა უდგას ხო კობახეთისთან შეხვედრას ითხოვენ და პრემიერ-მინისტრი არ შეხვდა ამ მშობლებს შეხვდით და ელაპარაკეთ შეხვედრას რა უდგას ხო ეს არ იკადრათ იმა რომ მშობლებს შეხვედროდა ეს იკადრა უბრალოდ თუ არ შეხვედროდა და მე ამბობს რომ ეს ხალხის ფულია და ჩვენ პასუხისმგებლობა რაციონალურად გავხარჯავთ. თავიდან ამბობდე რომ ფული არ არის პრობლემაო, წამალი ცუდიაო. ეხლა აღმოჩნდა რომ ფული აღარ არის პრობლემა. ან კითხეს ხალხს რა, თუ ხალხის ფულია კითხე ხალხს, აგერ გამოჩნდა ხო? ამდენმა ადამიანმა საკუთარი ფინანსები გაიღო ამ მარათონში და ესე იგი ხალხი თანახმარო ეს ფული დაიხარჯოს ამ ბავშვებისთვის. ეხლა 9 მილიონს ხარჯავენ, მარტო 9 მილიონს 26 მაისის აღსანიშნავად და მოდი კითხეთ რა მაშინ ხალხს, რა ურჩევნია ხალხს ზეიმში გადაიხადოს 9 მილიონი თუ ამ ბავშვების დასახმარებლად. პრემიებში და გაზრდილ ხელფასებში მათ შორის რა კითხონ ხალხს. ანუ ეს ხო აბსურდია. ამას ხო ხა ამ თემაზე იმიტომ გაიჭედე რომ ამას ხა ქართული ოცნების მხარდამჭერებიც იაზრებენ. ქართული ოცნების მხარდამჭერების უმრავლესობა არის უმრავლესობა. არის შეცდომაში შეყვანილი. ესენი არ არიან მათი უმრავლესობა, მესამედ გავიმეორებ, ბოროტი ადამიანები და რაღაცა უგულო ადამიანები, კაცო. ისინი არიან ისეთივე მეტნაკლებად მსგავსი მორალური კონსტრუქტის მქონე ადამიანები, როგორც ზოგადად ვართ რა ამ ქვეყანაში უბრალოდ იმათ ტვინი გადაუბრუნეს. ვიღაცები არიან ეხა ესე დიფოლტად ბოროტი ტიპები, მაგრამ უმრავლესობას გულისხმობ რა და ხო და ამათთან ზოგადად აი ეს პოლარიზაცია კიდე მაგის თქმა მინდოდა რა პოლარიზაციას ხშირად რო ახსენებენ რომ აი ძალიან არის და ვინ უწყობს ამას ხელს თუ ის ქართული ოცნება რო ოპოზიციის ნიშნავს ხელს და ეს რეალურად ქართული ოცნება რატო უწყობს ხელს ამ პოლარიზაციას ეხა ახსნი მარტივად რა არა პოლარიზებულ პირობებში ადამიანები მარტივად იცვლიან მხარეს და პოზიციებს როგორც პოლიტიკური, ისე სოციალურ თემებთან დაკავშირებით. მარტივად უფრო შეიძლება და როცა პოლარიზაცია და გინებები მოდის აქეთ იქიდან, ამით იჭერენ იმ თავიანთ 20 თუ ადმინისტრაციულ რესურსიანად 30%-ს, რომ არ მოაკლდეს, იმიტომ რომ იმას კონდეს განცდა, რომ ისინი გვაგინებენ, შენს გაგინებენ. გაიგე? შენ მარტო მე კი არ მაგინებენ პოლიტიკოს, ჩვენ მომხრეებსაც აგინებენ იმაზეც რომ დაიწყეს ეს ოლეოლაო და ეს ხოცებით, ყველას გვაგინებენ, რომ 1.200.000 კაცს გვაგინებენ, რომ ანუ აქედან გადინება შეამცირონ. ხალხს მხარდამჭერებს არ უნდა აგინო, ვისაც არ უნდა აგინო. შეიძლება აგინო, არ ვიცი, პოლიტიკოსებს, იქეთ მხარესაც და აქეთ მხარესაც ხო და ვინ აგინებდა? აი ეკითხვა დავსვათ. კი. ხალხს არ უნდა აგინოს. კოცებს, ყველა კოცს არ უნდა აგინოს. ხო და გააჩნია რა კოჩი ვინას გულისხმობ. კოცს მე როცა ვამბობ ხოლმე ტერმინს რაღაცნაირად ისე შინაარს ვაყოლებ მე რომ ადამიანისთვის გასაგები იყოს ამაში კოცი პოლიტიკოსების ლიდერშიპი იგულისხმება თუ მას შეიძლება რეჟიმი ახსენოს. უფრო ხშირად მხარდამჭერებს ვეძახი, როცა საუბრობ მხარდამჭერებს როგორც წესი მხარდამჭერებს არასწორია და არ უნდა აგინო.
თუ რამის თქვა გინდა რეჟიმი შეგიძლია ახსენო ან ხელისუფლება ან ასე შემდეგ. და ამაში ვეთანხმები ხალხს ვინც რომ ფიქრობს რომ ეს ცუდი იდეა იყო, ეგ სიმღერა ოლე ოლა და ხო, მაგრამ ეს სიმღერა იქნება ზუსტად ამ ქოცების ლიდერშიპს მიემართებოდა და არ ამ ხარდამჭერებს. შეიძლება მაგას ყოფილიყო უნდა იქ სხვა სიტყვა. მაგას ხო და ეხა იმ ხო იცი დავიდო როგორ დაიწყო ეგ სიმღერა. ის არის იმათმა იმღერეს ფან-კლუბმა რომელიღაცა გუნდის თუ არ ვცდები დინამოს ფან-კლუბმა იმღერა და ტორპედოზე იყო ეგ სიმღერა ხო ერთმანეთში ისა აქვს მაგაც და ეგრე დაიწყო მე იმათმა ხარდამჭერება რომ იმღერეს მაგაზე ხო აღარ გვინდა ხა მაგაზე გაგრძელება. მოკლედ საბოლოო ჯამში ეს პოლარიზაცია აწყობს ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ ეს მომხრეების გადინება და რეიტინგის კვლევა შეამციროს და დაასტაბილუროს ეს თავისი 30-35% ადმინისტრაციულ რესურსიანად, რომელსაც თავზე მე გაყალბებით 50%-ს აცილებს რა. კი ბატონო, ხო, ნახოთ საბოლოო ჯამში დღეს მაინც ოპტიმისტურად ხარ განწყობილი თუ პესიმისტურად? რის მიმართ, რომ ქართული ოცნება რამეცვლილებები მოხდება. არა, აქ აუცილებელი არ არის საუბარი იმაზე, რომ ხელისუფლების ცვლილებებზე. არა, უკეთესობა რო იქნება რა. რაც როგორ ჩვენ გვინდა უკეთესობა იყოს. უფრო მეტი დემოკრატია იქნება ევროკავშირისკენ წავალთ და ასე შემდეგ. აი გულახდილად და რუსეთს თავს დავახცე. აი გულახდილად რო გითხრა, პირადად მე ხა ჩემ განწყობაზე და ემოციაზე თუ მეკითხები, მაქვს ხოლმე ცვალებადი მომენტები რა. აი როცა ქუჩაში გავული და ვიღაცა გამომესაუბრება და აი რაღაცა დავინახავ რომ ადამიანები გისმენენ ესე იგი და იმაზე მეტად არიან რაღაცაში ჩახედული ვიდრე ზედაპირულად ესე ვიღაცა შეიძლება ეგონოს. ამ დროს ძალიან ოპტიმიზმი მომაწვება ხოლმე და ხანახან რაღაც ჯგუფში ან მეგობარს ჩავწერ 10 დღეს ტაქსისტმა რა მითხრა რაღაცა პირობითად, მაგრამ რო არის პერიოდები, როცა რო ხედავ ეს ტროლები, მე ხო ვიცი რომ ტროლები ჩემზეც კი მოქმედებს რა. აი ხო ვიცი რომ ესენი ტროლები აკაუნტზე გადავდივარ 2-3 ფრენდი რო ყავს და 4-5 პოსტი რო უდევს ტროლები, მაგრამ აი მასობრივად რომ მოგაყრიან ხოლმე ხანდახან აი მეც ნიჰილიზმი მიჩნდება რომ ბიჭო აი რამდენი კაცია კი, მაგრამ ესეთი ამ ქვეყანაში ვაი და უმრავლესობაში არ იყვნენ, მაგრამ არ არიან. საბოლოო ჯამში მაინც ეგრე უნდა ვიფიქროთ რა, ოპტიმისტურად უნდა ვიფიქროთ, იქ არ უნდა შეხედო იმას აშკარად ქართული ოცნების სპარტაკთვის, რომელიც არის რამდენიმე 1000 ადამიანი. კი ბატონო. მაინც ოპტიმისტურად თუ არ განვეწყვეთ, თუნდაც ჩვენ თავს ვაიძულოთ რა. შევინარჩუნოთ ოპტიმიზმი რომ წინ წავალ და არა უკან. ხო, ნუ აი მე ადამიანი ხო ეგეთი არსებაა. რაღაცა უკეთესისკენ იხედები სულ და წარსულშიც რაღაც უკეთეს ხედავ. ეგ არის ერთ-ერთი ფორმულა ეგ არის რა. უნდა ვიყოთ ოპტიმისტურად, განწყობილი, ოღონდ არა რეალისტურად. გონივრულ ოპტიმისტურად და უნდა ვაკეთოთ აი თითოეულმა ჩვენგანმა რაც შეგვიძლია. არავის წვლილი არ არის უმნიშვნელო რა. ეხლა ვიღაცას თუ ელოდები რომ აი რო არიან ხო რომ აი მე რო დამნიშნა მწვრთნელად რო და ყველა საქართველოს ნაკრების მწვრთნელად რო წარმოუდგენია თავი წარმოგვიდგენია ჩემ თავზეც ვიტყვი. ხო ეგეთი არ არის აუცილებელი რომ სადღაც რაღაცა პარლამენტის თავმჯდომარე ან პრემიერ-მინისტრი იყო რაღაცა რომ შეცვალო ხო? ადამიანის ყოველ დღე რაღაცას შენ გარშემო უნდა ცვლიდე რა, როგორც შენ სახლში რაღაცას ცვლი აუმჯობესებ, ესე უნდა მოვეკიდოთ ქვეყანასაც. მადლობა დიდი თორნია. გადაცემაში. მადლობა შენ.